Autizmi შესახებ ცნობიერების ამაღლების მსოფლიო დღესთან დაკავშირებით ორგანიზაციამ საქართველოს ბავშვები და ბავშვთა შემეცნებით გასართობმა სივრცემ ანდიოლენდმა ერთობლივი ღონისება გამართეს. ღონისების მიზანია საზოგადოების ცნობიერების ამაღლება და აუტიზმთან დაკავშირებული არასწორი წარმოდგენების შეცვლა. გასართობ სივრცეში მისულ ადამიანებს სხვადასხვა აქტივობაში მონაწილეობის საშუალება ექნებათ. ხელი მაგარი ხარ, შერაქვია მირიანი. ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის კიდევ ერთხელ შეხსენება იმისა, რომ ამ საზოგადოების წევრები არიან ერთიანი საზოგადოების წევრები და ის რომ ცნობიერება უნდა ავამაღლოთ როგორც პირველ რიგში მშობლებში, ასევე ჩვენ საზოგადოებაში, რომ ერთობლივად თანაცხოვრები და მსგავსი ტიპის ინიციატივებით კიდევ ერთხელ ხაზი ესმება ერთობლივ ბედნიერ თანაცხოვრებას. ამასთან დაკავშირებით ჩვენი ორგანიზაცია ანდიოლენდი საქართველოს ბავშვებთან ერთად ერთობლივად მოკლედ ვცდილობთ, რომ აუტიზმთან დაკავშირებით სტიგმები, რაც არის არასწორი სტიგმები და არასწორი წარმოდგენა, შევცვალოთ და ზუსტად ამას ემსახურება ეს ღონისება, რაც დღეს ტარდება ჩვენ სივრცეში. სიმბოლურად 2 აპრილი, მაგრამ ზოგადად მთელი აპრილის თვე არის აუტიზმის შესახებ ცნობადობის ამაღლების დღე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ამ ადამიანებმა შეძლონ საზოგადოებაში ინტეგრაცია. ისე უნდა იყვნენ მიღებული ეს ადამიანები საზოგადოებაში, როგორც ნებისმიერი ბავშვი, ნებისმიერი ინდივიდი. ჩვენი ლოზუნგი სწორედ ეს არის: დაინახე ჩემი შესაძლებლობები, მე მიხარია, მე ვგრძნობ, მე ვსწავლობ, მე მიყვარს, მე ვთამაშობ, ზუსტად იგივენაირად როგორც ნებისმიერი ბავშვი.